დღეს ამ ვიდეოში ნახავთ ჩემი აკაუნტის განხილვას. მოგესალმებით მეგობრებო, დაგემოვნით მორიგი Brawl Stars ვიდეოთი და დღეს ჩვენ გადავიღებთ აკაუნტის განხილვას. მოკლედ მეგობრებო, დღეს გაჩვენებთ თუ რამდენი მოგებები მაქვს, როდის დავიწყე Brawl Stars-ის თამაში, რამდენ თასზე ვარ, რამდენი ბრაულერი მყავს, როგორი სკინები მაქვს და ასე შემდეგ, აბსოლუტურად ყველაფერს გაჩვენებთ. მოდი უკვე დავიწყოთ მეგობრებო ჩვენი აკაუნტის განხილვა და რა თქმა უნდა მეგობრებო, პირველი ბრაულერი არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ბრაულერი BB, რომელზეც მაქვს სულ რაღაც ხუთი სკინი, ასე თუ ისე ნორმალური სკინები. ყველაზე მეტად აი ეს მოწონს ქურსეთ BB, ძალიან ლამაზია, მაქვს ყველაფერი საერთოდ, მაგრამ მაკლია მხოლოდ გაჯეტზე და სტარ პავერზე ბაფები, დანარჩენზე უკვე ჰაიპერ ჩარჯზეც მაქვს, ჰაიპერ ჩარჯიც მაქვს, ასე და მოკლედ ყველაფერი მაქვს, ასე რომ ვთქვათ, BB-ზე. ჩვენი შემდეგი ბრაულერი არის მეგობრებო ბო, რომელიც ეხლა ავქაჩე მეგობრებო და უკვე ვიდეოც დევს, ამის წინა ვიდეოა და შეგიძლიათ ნახოთ უკვე. და მოკლედ მეგობრებო, ბო მყავს 9 პაუერზე, მაქვს ესეთი ძალიან მაგარი სკინი, ბოზე მაქვს ძალიან მაგარი სკინები. Underworld Bo, აი ესეთი ულამაზესი Underworld Bo, რომელიც ღირს თუ არ ვცდები 300 ჯემი, მე მგონი 300 ჯემი ღირს, თუ შეიძლება მე მაპატიეთ. მყავს Warrior Bo, ნუ ეს დიდი არაფერი. Ho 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 Bo და Cupid Bo. ესეთი სკინები მაქვს მეგობრებო ბოზე, რა თქმა უნდა Gold Mecha Bo არის სასწაული და საუკეთესო. შემდეგი არის Sirius-ი, რომელიც ეხლა ავქაჩე დაახლოებით რამდენიმე დღის წინ, რომელზეც სამწუხაროდ ვიდეო არ გადამიღია, თორე დავდებდი. Sirius-ზე არ არსებობს არც ერთი სკინი, არც Hyper Charge-ი და უბრალოდ რო თერთეტზე გამეძლიერებინა, არ ეზრი არ ქონდა, იმიტომ რომ ისედაც ძალიან ძლიერი ბრაულერი იყო. დიდი არაფერი არ არის გასახილველი Sirius-ზე. Dynamike მეგობრებო, Dynamike-ზე უფრო სწორედ მაქვს რამდენი სკინი? 6 სკინი. რობო მაიკი, Coach მაიკი, Classic Dynamike, Romantic Dynamike, Firecracker Wizard Mike და Oculist Dynamike 2. რა თქმა უნდა, რობო მაიკია საუკეთესო 300 ჯემიანი სკინი, მყავს 10 power-ზე. შემდეგი ბული. რა თქმა უნდა, 9 power-ზე, რა თქმა უნდა რა, 9 power-ზე და ყველაფერი მაქვს 9 power-ზე, რაც შეიძლება იყოს, თარი, გაჯეტი, გეარი, ასეთი სკინები მაქვს მეგობრებო, მოდი ყველა სკინს აღარ დაგათვალიერებინებთ, რომ ძალიან არ გაიწელოს ვიდეო. შემდეგი ბრაულერი არის მეგობრებო, ტარა, რომელიც ეხლა ავქაჩე, მაგაზეც მიდევს ვიდეო, ბოზე და ტარაზე დავდე ერთად ვიდეო, 10 power-ზეა და მაქვს მხოლოდ და მხოლოდ ორი სკინი. შემდეგი ბრაულერი არის შელი მეგობრებო და შელი იყო ჩემი პირველი ბრაულერი, რომელიც ავქაჩე 1000 თასზე. შელი ავქაჩე მეგობრებო 1000 თასზე 50 რანკები რო იყო მაშინ და მაშინ ავქაჩე როგორც გითხარით და ეხლაც ავქაჩე. შემდეგი ბრაულერი ბროქი. ბროკზე მაქვს ყველაფერი რაც შეიძლება მეგობრებო, ჰაიპერ ჩარჯი 11 პაუერზე მყავს და მაქვს ჰაიპერ ჩარჯი, სკინებიც მაქვს. ასე თუ ისე ნორმალური ხუთი სკინი მაქვს, ბიჩ ბროკი და ესეთი იათამნისფერი შავი და წითელი ბროკები, საიდან რომელიც შეგეძლოთ აგეღოთ გოძილას ევენთიდან. მიკო მყავს 11 პაუერზე ჰაიპერ ჩარჯი და ყველაფერი მაქვს გეარების გარდა და მხოლოდ და მხოლოდ ორი სკინი მაქვს. ჩესტერი, რომელიც ძალიან მევასება, მყავს 11 პაუერზე, სამწუხაროდ ჰაიპერ ჩარჯი არ მაქვს და ფულიც არ მქონდა რომ მეყიდა და მაქვს სამი სკინი ჩესტერზე. შემდეგი ბრაულერი კაზე, რომელიც ავიღე თუ არა დაახლოებით მეორე დღესვე ავიყვანე 1000 თასზე და მყავს 10 პაუერზე და მაქვს მხოლოდ და მხოლოდ ერთი სკინი. შემდეგი მეგობრებო, ემზი, რომელზეც ვიდეო მქონდა გადაღებული, მაგრამ წამეშალა და ვერ დავდე რომ 1000 თასზე აქაჩვის ვიდეო. ემზეზე მაქვს ოთხი სკინი. შემდეგი ბრაულერი ფრენკი. ფრენკი მყავს 11 პაუერზე, მაქვს გაჯეტზე ბაფი და სამწუხაროდ არ მაქვს ჰაიპერ ჩარჯი. მაქვს აი ესეთი სკინები და ნახეთ უბრალოდ ძალიან ბევრი სკინი მაქვს ფრენკზეც. და მოდი გადავიდეთ უკვე ჩვენ შემდეგ ბრაულერზე და შემდეგი ბრაულერი არის მეგობრებო ედგარი, რომელზეც მაქვს ყველაფერი აბსოლუტურად და მყავს მხოლოდ და მხოლოდ სამი, მაქვს უფრო სწორედ სამი სკინი. ყველაზე მაგარი არის ეს დოქტორ ედგარი. შემდეგი მეგობრებო არის მენდი და მყავს 11 power-ზე და მაქვს ყველაფერი აბსოლუტურად და მაქვს სამი სკინი და მეგობრებო, აი ეს სკინი არის უფასო და საიდან არის უფასო და როგორ შემიძლია დავდო ამაზე ტუტორიალი და რა ვიცი, დაწერეთ კომენტარებში თუ გინდათ. შემდეგი ბრაულერი არის მეგობრებო, კაცი, რავი, ბრაულბოლი, კაცი, რავი, გადახტობა, გადმოხტობა. ეს არის მორტისი, რომელზეც მაქვს ყველაფერი ერთი გიარის გარდა და მაქვს ხუთი სკინი. შემდეგი ბრაულერი ფენგი მეგობრებო, რომელიც ყავს 100 power-ზე და მაკლია გიარი და მაქვს ესეთი ულამაზესი სკინები მასზე. შემდეგი ბრაულერი, ერთ-ერთი კიდევ ერთი ჩემი საყვარელი ბრაულერი არის ქროუ, რომელზეც მაქვს ყველაფერი გიარის გარდა და მაქვს უფრო სწორედ 4 სკინი. სურჯიც მყავს 10 power-ზე, მაკლია ერთი გიარი და მაქვს სამი სკინი. მოდი ცოტა ავუჩქაროთ, რომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ არ გამოვიდეს დიდი ვიდეო. ლეონი, რომელიც უკვე გაძლიერებული მყავს პინებამდე, ანუ 80 თაიერამდე, რანკედში ვარ 80 თაიერამდე და მაქვს ყველაფერი გიარის გარდა და მაქვს აი ესეთი უმაგრესი სკინები. ემბერი იყო მეგობრებო, ჩემი პირველი 25 რანკი და ძალიან მიხაროდა, ძალიან იმენა და აი მერე უკვე გავანებე და გავანებე. შემდეგ კი ავიყვანე 1100-ზე და ისევ მიგდია და მიგდია. კორდელიუსი აბსოლუტურად ყველაფერი მაქვს. ძალიან მაგარი სკინები, აი ეს რაიდერი და ოდინი, კორდელიუსი არის ყველაზე მაგარი სკინები. ეხლა კი გამოვიდა Brawl Pass-ში, ყველაზე მაგარი სკინი არა, აი ესეც ძალიან მაგარია, მართალია. ეგ და აი ეხლა რო არის Brawl Pass-ში ეგ სკინები ჯობია. შემდეგი ბრაულერი ჯანეტი, რომელიც მყავს 9 power-ზე და 9 power-იანი ავიყვანე 1100-ზე. მაქვს მხოლოდ და მხოლოდ სამი სკინი. შემდეგი ბრაულერი პაიპერი და მაქვს ულამაზესი პაიპერის სკინები და მყავს მხოლოდ და მხოლოდ 10 power-ზე. შემდეგი ბრაულერი მეგობრებო ბი, რომელიც ძალიან ცოტა ხნის წინა ვქაჩე, ძალიან ცოტა ხნის წინა არა, რამდენიმე დღის წინა ვქაჩე 1100-ზე და მაქვს ესეთი ულამაზესი სკინები. შემდეგი ბრაულერი ბაზი, რომელზეც მაქვს გოძილა ბაზი და აი ესეთი ულამაზესი სკინები. სხვათა შორის ესეც უფასოა და ამაზეც თუ გინდათ, აი ამ სკინზე და იმ მენდის სკინზე მეგობრებო, ჩაგიწერთ ტუტორიალს თუ რა თქმა უნდა გინდათ. შემდეგი ბრაულერი არის ჩემი საყვარელი ბრაულერი სპაიკი, რომელზეც მაქვს ყველაზე მაგარი სკინი. თუნ სპაიკი ყველაზე მაგარია, ვერავინ ვერ შემედავება, რომ ეს არ არის ყველაზე მაგარი სკინი და აი ეს სპაიკი, როგორც გითხარით, საუკეთესოა, რაც არის სპაიკებზე გამოსული, რაც არის სკინი გამოსული სპაიკებზე. შემდეგი ბრაულერი არის ოტისი, რომელზეც მიდევს ვიდეო და შეგიძლიათ ნახოთ. მაქვს უბრალოდ მხოლოდ და მხოლოდ ორი სკინი. შემდეგი ბრაულერი არის მეგობრებო კოლტი. კოლტზეც მიდევს 1100-ზე ასვლის ვიდეო, შეგიძლიათ ეგაც ნახოთ. მაქვს ხუთი სკინი, ძალიან ულამაზესი სკინები, ყველაზე მეტად აი ეს მევასება და მაქვს Light და Dark Angel კოლტები. შემდეგი ბრაულერი არის მეგობრებო სენდი, რომელიც გამაქცული მყავს და სხვათა შორის სენდი იყო ჩემი პირველი ლეგენდარი ბრაულერი და ძალიან მიხაროდა, როდესაც ლეგენდარი დავაგდე და ეს იყო სენდი, იმიტომ რომ ძალიან მევასებოდა მაშინ სენდი და ავიყვანე კიდევაც. ნუ ავიყვანე რა, ძალიან დიდი ხნის მერე ავიყვანე სენდი 1100-ზე. სხვათა შორის დააკომენტარეთ პირველი რომელი ლეგენდარი ბრაულერი დააგდეთ თქვენ. შემდეგი ბრაულერი არის რიკო, რომელიც ბოლომდე გამაქსულია და მყავს ძალიან მაგარი, მაქვს უფრო სწორედ რამოდენჯერ უნდა ვთქვა, ეს მყავს. ბრაულერი არის მეგობრებო კიტი, რომელზეც სამწუხაროდ არ მაქვს სკინები, მაგრამ გამაქსულია და მყავს 1100-ზე. შემდეგი ბრაულერი არის მეგობრებო პირსი, რომელზეც მაქვს მხოლოდ და მხოლოდ ერთი სკინი და გამაქსულია ისიც. უბრალოდ ჰაიპერჩარჯი არ არის ჯერ გამოსული პირსზე. ეხლა კი გადავიდეთ მეგობრებო 1100-ზე დაბლა ბრაულერებზე და მოდი მაგათ უბრალოდ ჩქარა ჩაგათვალიერებინებთ ჯეკი, რომელიც ძალიან მალე 1100-ზე ავა და ნახავთ მის ვიდეოს, ელ პრიმო, რომელზეც ძალიან კარგი სკინები მაქვს. რადგან სკინები მაქვს, მაგეებს გაჩვენებთ მეგობრებო. El Primo Lu, რომელიც შეიძლება 1000 თასი აუქაჩო, მაქვს ესეთი სამი ულამაზესი სკინი ლუზე. მაქსი, რომელზეც ულამაზესი სკინები მაქვს, შეხედეთ უბრალოდ. როზა, რომელზედაც მაქვს ძალიან ორივე ლამაზი სკინი მაქვს. კენჯი, რომელზედაც ძალიან მაგარი სკინები მაქვს, ეს ორი მაქვს ძალიან მაგარები. დერილი, სამწუხაროდ რაც ბოქსები გავუკვთა, იმის მერე მეგობრებო მე დერილი არ გამიგძლიერებია. კიდევ 8-bit, რომელზედაც მაქვს ულამაზესი სკინები. გეილზე მაქვს სხვათა შორის ძალიან მაგარი სკინები. ესეთი ყველა ძალიან მაგარი სკინია I am-ის გარდა. ესეც ძალიან ლამაზია, მაგრამ ეფექტები არა აქვს. ჯინი, რომელზედაც მაქვს ულამაზესი Angel ჯინი, მისტერ პიზეც ძალიან მაგარი სკინი მაქვს. ეს უფასოდ გვაჩუქა ეს ნანი, ეს სალი ნანი ერთ-ერთი საუკეთესო სკინია ჩემი აზრით ნანიზე, ერთ-ერთი საუკეთესო. ბელი ნანი და მოდი დავიყენოთ სალი ნანი ჩვენ. სემზე მაქვს ესეთი ულამაზესი სკინები, Dark Clown სემი და Cesar სემი. სპრაუთზე მაქვს კიდევ მაგარი სკინები, აი ესეთი ორი ძალიან მაგარი სკინი მაქვს. ბელიზე არაფერი, ეშზე მაქვს უმაგრესი სკინები, უბრალოდ ნახეთ. კრამპუს ეში, პინატაშელი და შინობი ეში. მე მიყენია შინობი ეში, რადგან ნარუტო მევასება და შინობები მანდ რო არიან, ნუ ხო ხვდებით ეხლა უკვე აღარ გავაგრძელებ ლაპარაკს. ფინგსზე მაქვს ესეთი უბრალო ვალენტინობის სკინი, ფინგსზე მაქვს ვალენტინ სკვიკი, First Blood Squeaky და Ghost Squeaky. ეხლა კი გადავიდეთ მეგობრებო ჩვენ სტატისტიკაზე, გადავიდეთ პროფილზე და დავიწყოთ. ვარ 53268 თასზე, მაქვს 33 პრესტიჟი. ყველაზე მაღალი რანკი დამიდია მასტერ 1, რომელზეც ეხლა ვარ. მაქვს შოუდაუნზე მეგობრებო 2637 მოგება და სამი-სამებზე 5650. ვინსტრიკი მაქვს მიკოზე 24, Global Frame-ი მაქვს ლუნარი ქვია მე მგონი, თუ არ ვცდები, ხო? ხო, Lunar Frame-ი მაქვს 16000-იანი რეკორდი და ვთამაშობ 2019 წლიდან მეგობრებო, ძალიან ძველი მოთამაშე ვარ, ალბათ მიხვდით უკვე და მაქვს ვარ უფრო სწორედ 110 ლეველზე. ხო, აიქონები მეგობრებო მაქვს აი ესეთი, ნელ-ნელა ჩამოვყვები და შეგეძლიათ დაათვალიეროთ. არ ვიცი ეხლა ზოგი საიდან ავიღე ან კარგია თუ არა, ეგენი არ ვიცი, მაგრამ შეგიძლიათ დაათვალიეროთ უბრალოდ და თქვენ თვითონვე მიხვდებით როგორია და რა არის რა. ესე ნელ-ნელა ჩავყვეთ. საკმაოდ ბევრი მქონია, არც მე ვიცოდი თუ ამდენი მქონდა. წარმოდგენა არ მქონდა რომ ამოდენა აიქონი მქონდა ხოლმე. ხშირად არ ვცვლი, დიდი ხანია უკვე რაც ეს სპაიკის ის მყენია და საერთოდ არ ვცვლი ხოლმე ფაქტიურად. მოკლედ მეგობრებო, წესით აღარაფერი აღარ დარჩა განსახილველი. იმედი მაქვს მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, მე კი გემშრომლობებით მომავალ შეხვედრამდე. ადიოს მეგობრებო.